კომპანია, რომლის მმართველი პარტნიორი უნდა წარმოგიდგინოთ, დღევანდელი Forbes კვირის სტუმრად, საქართველოში უკვე 28 წელიწადია, რაც ოპერირებს, კი 28. ფაქტიურად იმ კომპანიების თანავარსკვლავედშია, რომელიც დამოუკიდებელ საქართველოსთან ერთად გაიზარდა. თავიდან სახელწოდება Ernst & Young, ბოლო წლებია UI საქართველოს რჩება. Ჩვენი სამშობლოს და ესე გლობალურად გამორჩეული ავტორიტეტული საკონსულტაციოა და ავტორიტეტული ცენტრიც, რომლის იურიდიული, ფინანსური თუ ინდუსტრიული შეფასება თუკლევა არაერთი ბიზნესის და სახელმწიფო მმართველობის პროექტების წარმატებით განხორციელების წინაპირობა თუ საწინდარი გახთარა. თავად კომპანია თუ არ ჩავთვლით გუნდის პროფესიონალ წევრებს, თავად კომპანიაზე ისე ნაკლებად გაიგებთ, ის არ პოზიციონირებს ხოლმე, მათი დასკვნების შეფასებას, იმ პროექტების მიღმა, ამიტომ ხშირად გვიწევდა ამ დასკვნების შეფასება. Ამ ისინი ვყალობენ ხშირად და ამიტომაც არიან ხოლმე KPMG-ის სტუმრები. დაგვიძველდათ ამ საუბარი და მადლობა მინდა უთხრა UI საქართველოს მმართველ პარტნიორს რუსლან ხოროშვილს Forbes კვირაში მობჟანებისთვის და აგერ KPMG-ის ტივიც დავათვალიერებინე. სამშვიდობისა. Სამშვიდობისა, მოგესალმებით გიორგი, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და გილოცავთ უპირველეს ყოვლისა ამ ახალ სტუდიას, ახალ არხს და ძალიან გაბედული ნაბიჯია დღეს ახალი წამოწყება, ამიტომ მინდა წარმატებები გისურვოთ თქვენ და ქართულ ბიზნესს. Დიდი მადლობა. კი ბატონო. მანტოლობის ნიშანია ჩვენი და ქართული ბიზნესი. მადლობა ამ სიტყვებისთვის. ჩვენ დღეს გვაქვს მომზადებული რეიტინგი. ეს ანონსებში ჩანდა. ეს რეიტინგი მე ვერ ვიტყვი რა არის თულად გასაკეთებელი. ძალიან გონიერი რეფორმა ჩატორდა, ჩემი აზრით, ბუღალტრული აღრიცხვის თვალსაზრისით იქ არის სარასის მონაცემები, ჩვენი ანალიტიკოსების უზიან ამას, მაგრამ ვიდრე ამაზე გადავალთ, რუსლან, ორი კითხვა ძალიან მოკლე. ბოლო 3 წელიწადში თუ რაიმე გაიზარდა თავსოფლიოში, ეს არის გაურკვევლობა და ეს სამწუხაროდ გრძელდება. Როგორ გადაიარა UI-მ პანდემიური პერიოდი და ეხლა რა ვითარებაშია კომპანია? კი, თავიდანაც აღნიშნეთ გუსმინეთ თქვენს დასაწყის რო ერთადერთი რაც ნამდვილად შეიძლება ვთქვათ არის ის რომ იმ განუსაზღვრელობის დონე რომელიც დღეს არის ძნელად თუ მოინახება ისტორიაში რა თქმა უნდა ეს დაიწყო პანდემიით სადაც ნუ პრინციპში არ ვიცოდით რა უნდა გავაკეთებინა რა შედეგი შეიძლება ქონოდა და თითქოს და რომ გამოდიოდით ამ პანდემიური პერიოდიდან და რაღაც მომავალს უყურებდით ასე ვთქვათ დადებითად დაიწყო ეს ომი და დაემატა კიდე განუსაზღვრელობები. Ну, ჩვენ კომპანიაზე რა შეიძლება თქვას, არის ის, რომ ჩვენ ოპერატიულად შევქმნით, ასე ვთქვათ, ჯგუფი ჩვენს კომპანიაში და ყოველდღიურ კვირის რეჟიმში ხვდებოდით ერთმანეთს, რა თქმა უნდა, პირველი პრიორიტეტი ჩვენთვის იყო ხალხის უსაფრთხოება, ჩვენი თანამშრომლების მეორე პრიორიტეტი იყო მომსახურებების გაწევა კლიენტებისთვის შეუფერხებლად, რა ჩვენ პრინციპში კარგად მოვახერხეთ, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, რომ იქამდეც ჩვენ არ ვიყავით, ასე ვთქვათ, ოფისზე მიმული სამუშაო განრიგის კომპანია, თავიდანვე ჩვენი ოფისიც არის მოწყობილი, რომ არა გვაქვს ჩვენ კაბინეტები და არც სამუშაო ადგილები, თავიდანვე ჩვენი სამუშაო ადგილები უფრო ნაკლებია, ვიდრე ის თანამშრომლები, ვინც გვყავს. ასე რომ პრინციპში ადვილად შევეგუეთ, თუმცა რა თქმა უნდა ბევრი გართულებები რაც დრო გავიდა, განსაკუთრებით კი ადამიანებს შორის ურთიერთობების ნაკლებობა, ძალიან რთული, მაგალითად ჩვენ მყავს თანამშრომლები, რომელმაც ისე დაიწყეს მუშაობა და ისე წავიდნენ, რომ ოფისში არ ყოფილან. გაცნობა იმედია მოასწარეთ. გაცნობა ეს მოასწარეთ ონლაინ. ის რასაც ყველანი ველოდით და ამის საფუძვლიანი იმედიც ქონდა. Pandemic დასრულებიდან გამომდინარე, ან გნებავს ადაპტირებიდან გამომდინარე, როგორც ჩათვლით საჭიროთ ისეთი შეფასება მივცეთ, იყო მიმდინარე წლის დასაწყისი. Ამაზე მახსოვს მიმოწერა ქონდა მე და თქვენ, რომ გონი ინფლაციასთან დაკავშირებით, ბევრ თემაზე ქონდა პოზიტიური განზრახვა, ყველაფერზე ვიდრე დადგებოდა 24 თებერვალი. რა ხდება UI საქართველოს ცხოვრებაში 24 თებერვლის შემდეგ? Ну, ყველაზე უფრო, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ეს ადამიანური კატასტროფა არის და ყველა ამას განვიცდით. მეგობარი ყავს უკრაინაში, უპირველეს ყოვლისა საქართველოსაც განვიცდით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს დაიწყო საომარი მოქმედებები უკრაინაში, ძალიან ბევრს მეც მათ შორის მეგონა, რომ საქართველო ძალიან დიდი ხანი არ დააყოლეს თუ უკრაინა მარტივად გადაილახება რუსეთის მიერ. Ამიტომ ეს შიში 2008 წლის შეგრძნებები ძალიან გაგვახსენდა. Გაცოცხლდა ყველა ამოვიდა. Მაშინ ალბათ არ ვიყავი ოჯახს არ მქონდა და ის უფრო მარტივად გადასატანიც კი იყო ჩემთვის მაგალითად ვიდრე უკრაინის მოვლენები. Რეალურად ამას რაც მოყვა ბიზნესის კუთხით უპირველეს ყოვლისა თვითონ ჩვენს კომპანიაში ალბათ ნახავდით რომ EY-მ გამოაცხადა გამოსვლა რუსეთიდან და ბელორუსიდან რაც საკმაოდ კინეული ნაბიჯი არის იქ 5000-ზე მეტი თანამშრომელი მუშაობს ჩვენი და ფაქტიურად იმაზე ჯამურად ორ ქვეყანაში რუსლან ჯამურად ორ ქვეყანაში ძირითადად რუსეთი იქნებოდა რა თქმა უნდა და რაღაც 500-600-700 ადამიანი ბელორუსში ჩვენ ასევე ერთ რეგიონში ფუნქციონირებდით რუსეთთან და დიდი ნაწილი ფუნქციების, ასე ვთქვათ, head office-ის ფუნქციების, ჩვენთან არ არის ესეთი კაფეო head office-ი, მაგრამ დიდი ნაწილი ფუნქციების რუსეთში იყო თავმოყრილი და ეხლა ხდება გადალაგება ამ რეგიონის, რომელიც ასევე ტკივნეული პროცესი არის და ჯერჯერობით არ არის განსაზღვრული მაგალითად საქართველოს რომელ რეგიონში მოხდება ამაზე მიდის მუშაობა. ბოლო-ბოლო როგორ EY რუსეთიდან გამოვიდა, როგორ გადაწდა, ბიზნესი გაიყიდა თუ აი რა ფორმით მოხდა? Სავარაუდოდ ბიზნესი რუსეთში გაგრძელდება იმ თანამშრომლების და პარტნიორების მიერ, უბრალოდ მათ აღარ ექნებათ უფლება Ernst & Young-ის სახელის ტარების და იურიდიულად გამოეყოფიან Ernst & Young-ის ჩარჩოს და მფლობელობას და იქნება ეს კომპანიები რუსული კომპანიები. Სხვა შორის წინასწარი ინფორმაციით Forbes-ი ბეჭდური სახით რუსეთში აღარ გამოვა. მათაც გადაინაცვლეს მთლიანად ციფრულზე, ჯერ არ მაქვს უფლება დავასახელო ქვეყანა, საიდანაც ისინი ოპერირებას გაგრძელებენ, თუმცა მათ ეგრეთ წოდებული ინაგენტ თუ როგორც ეძახიან რუსეთში, ეს სტატუსი არ მიუღიათ, ანუ ბოლომდე გაშავებულები არ არიან, მაგრამ ეს ვითარება მიუხედავად ყველაფრისა, მეგობრებო, აი ამ ვითარებაში კომპანია EY საქართველოს ახერხებს და საკმაოდ მნიშვნელოვანი მაჩვენებლები აქვს. მე მინდა შემოგთავაზოთ ჩვენს მიერ დაანონსებული რეიტინგი, რომელსაც ყოველწლიურად Forbes საქართველოს ადგენს. ამაში ჩართულები არიან, ცხადია, ძირითადი ბაზა ეს არის Saras's მონაცემები და ასევე ჩვენი ანალიტიკოსები. მოდი გადავხედოთ ტოპ ქართული აუდიტორული კომპანიების მონაგარს და შევაფასოთ 2021 წლის წამყვანი ქართული აუდიტორული კომპანიების მონაცემები. საქართველოს აუდიტორული ფირმების ბაზარი ყოველწლიურად იზრდება. აუდიტორული კომპანიების შემოსავალს სხვადასხვა წყაროდან იღებენ. ესაა კლიენტებისთვის ფინანსური და იურიდიული კონსულტაციების გაწევა, აუდიტორული ანგარიშებისა და კვლევების მომზადება, საბუღალტრო სერვისის აუთსორსინგი და სხვა. თითოეული კომპანია ვალდებულია, რომ ყოველი წლის შემოსავლების შედეგები, რაც უშუალოდ აუდიტორულ საქმიანობას უკავშირდება, ბუღალტრული აღრიცხვის, ანგარიშგებისა და აუდიტის რეგულირების სამსახურს წარუდგინოს. სწორედ ამ მონაცემებს ეფუძნება Forbes-ის რეიტინგიც. სტატისტიკას თუ გადავხედავთ 2021 წელს 15 უმსხვილესი ფირმის აუდიტორული საქმიანობიდან შემოსავლები 54 მილიონ ლარამდე გაიზარდა, რაც წინა წელთან შედარებით 7%-ით მეტია. 4 წლიან ჭრილში აუდიტორული საქმიანობიდან შემოსავლები 44%-ით არის გაზრდილი. აუდიტორული სექტორის შემოსავლების მატებას ქვეყანაში ფინანსური გამჭვირვალობის რეფორმაც უწყობს ხელს. კომპანიებს, რომლებიც შესაბამის კრიტერიუმებს აკმაყოფილებენ, საკუთარი ფინანსური ანგარიშების საჯაროდ გამოქვეყნების ვალდებულება დაეკისრათ. რეფორმის შედეგად ასობით კომპანიამ, მსხვილმა თუ საშუალომ, საკუთარი წლიური შედეგები გაასაჯაროვა. ამან კი თავის მხრივ აუდიტორების მომსახურებაზეც მოთხოვნა გაზარდა. საქართველოში მოქმედი აუდიტორული ფირმების რეიტინგი 2021 და 2020 წლების აუდიტორული საქმიანობის შემოსავლების მიხედვით კი ასე ნაწილდება. აუდიტორული საქმიანობებიდან 2021 წელს შემოსავლების მიხედვით პირველ ადგილს EY საქართველოს იკავებს 14 მილიონ ლარზე მეტი შემოსავლით. მეორე ადგილზე PwC საქართველოა 11 მილიონ ლარზე მეტი შემოსავლით. მესამე ადგილს KPMG საქართველოს იკავებს, რომლის შემოსავალმაც 8 მილიონ ლარს გადააჭარბა. მეოთხე ადგილზეა BDO საქართველოს, რომლის შემოსავალიც 6 მილიონ ლარს აჭარბებს. ხუთეულს კი Deloitte და ტუში ხურავს, რომლის შემოსავალიც 2021 წელს 3 მილიონ ლარზე მეტი იყო. საქართველოში მოქმედი სხვა აუდიტორული კომპანიების შემოსავლები რეიტინგის მიხედვით კი ასე ნაწილდება. Vagdzeleb saubars Ruslan Khoroshviltan, UI Sakartvelos martveli partnyoria Forbes quiris studieshi. Ცხადი აქ ვერ იქნებოდა შესული ის საოპერაციო ნაწილი, რომელიც უკვე უკავშირდება უკრაინის მოვლენებს. Ეს წელიწადშიც შევხვდებით აუცილებლად და მანამდეც, მაგრამ რუსლან, როგორ ფიქრობთ, რა ინდიკაციას იძლევა დინამიკა, რომელიც თქვენ ახლა ნახეთ საერთო სურათში, აქ არ არის საუბარი მხოლოდ დაჯგუფებაზე, პირველ ადგილს გილოცავთ, სარგებლობ შემთხვევით, რომ სტუდიაში ბრძანდებით, თუმცა თქვენთვის პირადად რა არის, რა ინდიკაციის მაჩვენებელია ეს რეიტინგი? უბრალოდ დიდი მადლობა მომავალ წელს მოწვევისთვის. იმედია ენამ გიყივლათ და მომავალ წელსაც პირველ ადგილზე ვიქნები და მომავალ წელსაც დავიძახებთ. Რა თქმა უნდა, ეს დინამიკა ისე როგორც თქვით, თქვენი არხი, ასევე საკონსულტაციო ბიზნესი პირდაპირ არის მიბმული საერთოდ ბიზნესთან, ბიზნეს აქტივობასთან და ძირითადად საჯარო აქტივობასთან, რაც შეეხება ბონდების განთავსებას, IPO-ებს, უცხოური ინვესტორების შემოსვლას, ძირითადი შემოსავალია ავტორული ფილმების, არის დაკავშირებული ზუსტად აი ესეთ ტრანზაქციებთან და ეს ზრდის დიდი წილი, რა თქმა უნდა, იყო დაკავშირებული რეფორმასთან, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენს, მაგალითად, ჩვენი კომპანიის ზრდაში ამ რეფორმას ფაქტურად უგულისხმობი შედეგი ჰქონდა, იმიტომ რომ როდესაც საუბარი არის სავალდებულო აუდიტზე, აქ და მხოლოდ სავალდებულო აუდიტისთვის ირჩევენ კომპანიები აუდიტორს, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი კრიტერიუმი არის ფასი, რაც ჩვენ ნამდვილად არ გამოგვარჩევს სხვა კონკურენტებთან, პირიქით ალბათ ჩვენ და ალბათ რამოდენიმე სხვა დიდი ოთხეულის კომპანიები ყველაზე უფრო ძვირ სერვისს ვაწყდით კლიენტებს, თუმცა იმედი გვაქვს, რომ ასევე უფრო ხარისხია. რუსლან, რას ფიქრობთ? ნუ ავსახავთ ამას კი ბატონო ციფრებში, ან რიცხვებში, მაგრამ იყო თუ არა გავლენა გარდა იმ სტრუქტურული ცვლილებებისა, რაც თქვენ ბრძანეთ, როცა ფაქტიურად გეოგრაფიის შეცვლა იწებდა ორი უზარმაზარი ქვეყნიდან, ევრაზიის კონტინენტისა, წამყვან საერთაშორისო აუდიტორულ კომპანიას უწევს გამოსვლა. ამის გარდა EY საქართველოს მაგალითზე მოხდა თუ არა რაიმე სხვა ასახვა მის წმინდა საოპერაციო მიმართულებით. მართლა გითხრათ, ჯერჯერობით ვერ ხედავთ ამ ცვლილებას, ისე როგორც პანდემიური წლები ჩვენთვის უფრო საშიში აღმოჩნდა, ვიდრე უფრო შეგვეგვეშინოდა ამ წლების, ვიდრე სინამდვილეში დავინახეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს ეკონომიკაში და გაურკვეველი არის რა ფაქტორს ექნება უფრო დიდი ზეგავლენა, მაგალითად ამ ომის შემთხვევაშიც ხედავთ ჩვენ საქართველოს ეკონომიკაზე რომ მაგალითად მიგრაციამ ძალიან დიდი წვლილი შეიტანა შემოსავლების ზრდაში, ხო? ანუ ძალიან რთული სათქმელი არის, ჯერჯერობით ჩვენ მოველით, რომ შეიძლება ამას ჰქონდეს უარყოფითი ეფექტი და ამისთვის ვემზადებით, იმ კუთხით, რომ გვაქვს გარკვეული რეზერვები, უყურებთ, თუმცა თანამშრომლების რაოდენობა მაგალითად გავზარდეთ და უფრო მეტი თანამშრომელი აყვავს, თუმცა აქ სხვა ფაქტორებიც მოქმედებს. დღეს მსოფლიო ეკონომიკა მსოფლიოში კარგად იზრდება და მოთხოვნა ჩვენს მომსახურებებზე გლობალურად იზრდება, მათ შორის ჩვენს ხალხსაც. ასე შესაბამისად ამ კუთხით ჩვენ პრინციპში არ გვეშინია, იმიტომ რომ გლობალურ ეკონომიკასთან საკმაოდ კარგად ვართ ინტეგრირებული, მაგალითად თუ არის მოთხოვნა სხვაგან, მაგალითად საბერძნეთში ჩვენ შეგვიძლია ხალხი აქედან ვამუშაოთ ბერძნულ პროექტებზე, რაც შარშან გავაკეთებთ. შემისწორეთ თუ ვწდები. თქვენ ახსენეთ რეფორმა, რომელიც საქართველოში ჩატარდა, ჩემთვის გასაგებია, რომ უგულებელყოფილია სერვისის ნაწილი, რაც ფასში არის გამოხატული, მაგრამ მეორე მხრივ ამ რეფორმამ სხვა ქვეყნის მაგალითებიც გამაცნო. და მე შევეცადე რომ გამევლო ერთგვარი შედარებითი ანალიზი საქართველოს და სხვა ქვეყნებს შორის. აღმოაჩინე ესეთი რამ, რომ საქართველოში თუ რამდენიმე ასეული აუდიტორული კომპანია, მათი რიცხვი მკვეთრად ლიმიტირებულია სხვა ქვეყნებში, მათ შორის ჩვენს მეზობელ ქვეყნებში. მეორეს მე ვერ დავინახე, რომ რეფორმა იქ ჩატარდა იმ ხარისხით, როგორც თქვათ ჩატარდა საქართველოში. არ ვიცი, რომ მოიტანა იქ სხვა ტიპის შეზღუდვები არსებობს, ამას არ ჩაურმავები ვარ, მაგრამ თქვენი დამოკიდებულება მაინტერესებს. ეს ბაზარი მომავალში თქვენი აზრით კიდევ უფრო გამსხულდება და წავა რაღაც სხვა მიმართულებით, თუ ასევე უნდა იყოს წარმოდგენილი ის რამდენიმე ასეული კვალიფიციური თუ არაკვალიფიციური სუბიექტი წარმოდგენილი, რომელსაც აღრიცხავს სახელმწიფო. როგორ გითხარით, მე თავიდან სკეპტიკურად უყურებდი ამ რეფორმას. Რა თქმა უნდა, აქვს მას დადებითი ეფექტები, უპირველეს ყოვლისა ეს არის საჯაროების ზრდა, რაც ადრეც ახსენეთ, ანუ ბევრი კომპანიამ გამოაქვეყნა თავისი ანგარიშგება, უფრო ხელმისაწვდომი გახდა, უფრო ადვილი გახდა შეფასება ეკონომიკური აქტივობის ქვეყანაში. თუმცა ჩვენისთან მცირე ქვეყნისთვის თვითონ ამ სფეროს რეგულირება საკმაოდ ძვირადღირებული სიამოვნება არის და მისი ეფექტურად გაკეთება ძალიან რთული არის და ფაქტიურად ხედავთ, რომ სირთულეებთან აქვს საქმე, იგივე თანამშრომლების შენარჩუნების და სარასკოლის ხო? სარასკო, იმიტომ რომ ძვირი სიამოვნება არის. Მაგალითად, შეიძლება ითქვას, ჩვენ კომპანიაში როგორ ხდება შემოწმება, იკრიბება ჯგუფი, მაგალითად, მე ერთი კვირის წინ ვიყავი საუდის არაბეთში, სადაც შეკრებილი იყო 5 პარტნიორი, 6 უფროსი მენეჯერი და ერთი კვირა მუშაობდნენ ამ საქმეზე. ეს ფინანსურად ალბათ რაღაც 25-30000 დოლარის ხარჯი იქნება. ხო, ამისთან ხარჯის გაწევა საქართველოში, ხო თქვათ, საშუალო და ივაისთვისაც საკმაოდ ძვირი სიამოვნება იქნებოდა. Ანუ ეს უბრალოდ ძვირი არის. სულ რამოდენიმე ქვეყანა არის, სადაც ეფექტურად ხდება რეგულირება. ამიტომ ამ კუთხით მე მაინც უფრო ფრთხილი ვიქნებოდი შეფასებებში. და ზრდა, რეალური ზრდა მხოლოდ იქნება, როდესაც ჩვენი კომპანიები უფრო მეტად იქნებიან წარმოდგენილი ბირჟაზე, ბირჟებზე საერთაშორისო, როცა უფრო მეტი იქნება პირდაპირი ინვესტიცია და მეტი ტრანზაქციები კაპიტალის ბაზარზე ყიდვა გაღების კუთხით. გადავედი ჩვენი საუბრის ბოლო ნაწილზე, რახან ახსენეთ ბირჟა, კაპიტალის ბაზარი და სხვა თემები. Რამდენად მზარდია აუდიტორული კომპანიების კლიენტურის ბაზა? მე ყველაზე მეტად რაც მაწუხებს არის რომ თქვენი მსგავსი აუდიტორული კომპანიები, კომერციული ბანკები, სხვადასხვა ტიპის სერვისის გამწევი კომპანიები, რჩება შთაბეჭდილება, რომ 150 მაქსიმუმ 200 კომპანიაში ვტრიალებთ. და ყველაზე მეტად რაც გულიმწყდება და ვცდილობ დავაჩქაროთ პროცესები, რომ მათი წრე არ ფართოვდება რუსლან და ეს წრე არ არის მზარდი. მე ვერ დავინახე ეს მზარდი ტენდენცია. შეიძლება მაგალითად მეგაკომპანიას კონდეს ქართულ მეგაკომპანიას, ცხადია, რამდენიმე ბანკში, ანგარიში, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაიმე ყლორტები დავინახე სხვა ამდაგვარი კომპანიის შექმნისა. აი ეს ბაზა თუ არის მზარდი, მიუხედავად იმისა, რომ ლიდერობის გარდა თქვენ ინარჩუნებთ სტაბილურ შემოსავლებს და აგენერირებთ შემოსავლებს. სწორად აღნიშნავთ, ეს ბაზა სამწუხაროდ არ არის მზარდი. ჩვენ მაგალითად შემიძლია გითხრათ, რომ გვყავს სტაბილური კლიენტების ბაზა, რომლებიც თვითონ იზრდებიან, ნორმალურად იზრდებიან, მაგრამ ძირითადი მოგებები ხდება ერთმანეთის კანიბალიზაციის ხარჯზე, ასე ვთქვათ. ცოტა არის აი ესეთი დიდი მსხვილი კომპანიები ახალი რომლებიც იზრდებიან, რა თქმა უნდა არის, მაგრამ ეს არ არის ის ტემპი და რაოდენობა, რაც კარგი იქნებოდა, ასევე თქვენ ციფრებიდანაც დაინახავთ, რომ სხვა დიდი ოთხეულის კომპანიები საკმაოდ არასახარბიელო შემოსავალი აქვს, რაც იმას მიუთითებს, რომ მთლიანად ცივი არის ეს ბაზარი. მთლიანადაც ეს 54 მილიონი, რა თქმა უნდა, არის 20 მილიონი დოლარიც არ არის, ეს ძალიან ცივი არის. ხო რა არის პირდაპირ კავშირში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ცივი ეკონომიკის ქვეყანა ვართ და სამწუხაროდ ჯერჯერობით ასეთად ვრჩებით, პირდაპირ კავშირში ჩვენ საინვესტიციო კლიმატთან და პირდაპირ უცხოური ინვესტიციებთან, რომელიც განსაკუთრებით პრობლემატური გახდა ბოლო პერიოდში. რახან ჩემ პროლოგს მოასწარით და უსმინეო, მოუსმენდით იმ 6 მიმდინარე დავასაც, რომელიც თლად კარგად, მათ შორის არ ჩვენ ფისკალურ მხარესაც წარმოადგენს. არაფერი რა აღარ თქვა ჩვენ პასუხისგებლობაზე უცხოურ ინვესტიციებთან მიმართებაში. ძალიან ცუდ ხასიათზე დამაყენეთ თქვენი პროლოგით და ხო, უპირველეს ყოვლისა ეს დავები რაღაც გადაწყვეტილებების შედეგად არის წარმოშობილი, ხო? ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ამ დავებზე ვიცავთ საქართველოს თავს და რა თქმა უნდა დავიცვათ და ეს სწორი არის, მაგრამ ალბათ კითხვებიც უნდა დავსვათ, რატო წარმოიშვა საერთოდ ეს და ვისი გადაწყვეტილებების ბრალი არის, ხო, ვიღაცა პასუხისმგებელი არის 60 მილიონი დოლარის აი ესე დაკარგვაზე ქვეყნის მიერ. ხო, ძალიან ცუდი არის. არა გვაქვს თლად სახარბიელო, ისედაც პატარა ეკონომიკა ვართ და არა გვაქვს თლად სახარბიელო ბევრი მაჩვენებელი ну თუმცა თლაც თავზე ნაცრის დაყრა არ არის საჭირო რაც რო შევხედოთ ის იმ გარემოს რაც ჩვენს გარშემო ხდება პრინციპში ხო თლაც თუდაც არის კარგად ბევრი რაღაცა კარგად არის და არის ჯორჯ გადამიწერია და ესეც გამიკეთებია მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ თქვენ ხმის არ იყოს მე მრჩება კითხვები რომ თუ ეს ყველაფერი მემკვიდრეობითი პრობლემაა მათ შორის არბიტრაჟები რით ვერ გამოიკვეთა სახელი და გვარი ან მრავლობიჩი გვარები ვინც ამაზე ინსტიტუციურად ან პერსონიფიცირებულად უნდა აგოს პასუხი მე მგონია რომ ეს სერიოზული პრობლემაა მით უმეტეს საბოლოო ჯამში მე თქვენ და კიდევ 3.700.000 კაცს უწევს ამ ყველაფრის გადახდა და არა ჩინოვნიკებს ხო მით უმეტეს როდესაც ბიზნესი ედავება სახელმწიფოს ეს არის ყველაზე უფრო ძალიან ცუდი ტონი დამეთანხმდით ხო ამას ბიზნესი გააკეთებს ყველაზე უფრო გამოუვალ მდგომარეობაში იმიტომ რომ როდესაც სხვა გადაწყვეტის საშუალება არ არსებობს რომ ბიზნესი არასდროს არ უნდა რომ ედავოს სახელმწიფოს იქ სადაც აკეთებს ბიზნესი მე იმედი მაქვს რომ ვიდრე დადგება 2023 წლის მაისი და მეტი გარკვეულობა იქნება სოფლიოშიც და საქართველოშიც მე მექნება საშუალება კიდევ ვისაუბრო მათ შორის გავერკვეთ იუაის მომავალ გეგმებში მას შემდეგ რაც ეს ტრანსფორმაციას დასრულდება წარმატებებს გისურვებ და დიდი მადლობა მობრძანებისთვის რუსლან ხოროშვილი იგი იუაის საქართველოს მმართველი პარტნიორია